Албат цота ту моидзебнеба, сакартвелоши исети цнобили оджахи, ромлис шесахебат сазугадоебам титкмис квалапери ицода. Убралот цнобис моквареобас, рагац этапзе нацелис шури шеенацула. Шемдек, оми да проблемеби, шесавамисад укмакопилеба да критика, да болос драма, ромелиц трагедия да цикца. Тауси элегантуробит гаморчеулма, парламентис копилма вице-спикерма, сапати мроши срули отхи цели гаатара. Როგორც იტყვიან, ზარიდან ზარამდე, ყოველგვარი შეღავათის და ვადამდე განთავისუფლების უფლების გამოყენების გარეშე. Მის თავისუფლებას ოჯახის სიმშვიდის ბალანსი მაინც არ აღუდგენია. Მისი და მაია კვლავ ციხეში რჩება. Ცხოვრება საპატიმროში. Ქალი პატიმარი მოგიყვებათ როგორია ქალის ერთი დღე ციხეში. Გახმაურებულ ცენტრპოინტის საქმეზე დაკავებული მსჯავრდებულის ცხოვრების განაჩენი და პირველი დღეები გათავისუფლების შემდეგ. Დაუსრულებელი მშენებლობები და სამომავლო გეგმები. Ფორმულას ჟურნალისტის ლიზა ციციშვილის ავტორობით მომზადებული რუსუდან კერვალიშვილის პირველი დღეები. Все иоли миса чуеви тави суплеба, рогорц цар момент гина. Залиан дидия тави суплеба. Сао цари, шимшилим, кондай твале бисара нормалури, бунебас ро вер хедавди, бунеба арчанс, арари бунеба ик. Пери ари чем ти срагат са сао царя хеби, ала пери ирглем симцо ане. Гамич ирда, чем и шули шуле бизда на хаб ирвела, ру дави на хе. Схвасак из бавше бидав тове, патара рвацли си комарита, еха уке гогу а тормет ицлис. Патара тринити сайртот на нахе ан гавда да от хицли сари да ес, ала пери иртат, талиан беври информация. Как рагаться ухер хулоби шекзне, баро шен миди харда адамиане би икрче би анес. Рагац титкос дана шаули шекзне багак. Им дени канста, да кешиния. Кешиния им сиахли садац миди хар. Аре нормал урат ухарият адамианис гасула. Тави суплебазе. Ес ари зеи, миром сад садскобе, ташит гацилебе никидан. Хо, эси. Ташит гацилебе, им дро, исени, овел гамоцилебу, пат, имар зе тави став сахик павен, рогур гавлен. Майя дам тове хочаха, та майя станерта дарчани из калбатонеби, ромлеб, мац, момицко сикида гамоцилеба, да, сугала дам пирда, мачори санам шромлеби, рог, ола наира, тикневиан майя сгуэрце, маграм, ну эха, эси цитро гори рагаца, эртим тлияно бару дарглио, киде вертхела. Сари адгили садац адамиане би беднире би арасоде сарариан. Есенярян, а из халеби севдиани твале би, талиан севдиани твале би. Трат сарунда им хиарудо ника. Та тави став смеани чо гарко ула та уште трагат са уплебар, упромет атик на кмауриане би, упро залит гам хиаруле буле би. Есарис севдиани адгили. Да. Тан кали зогадат, олти супро демонизирებულია, იმიტომ კაცების მიმართ ცოტა სხვა დამოკიდებულება და кали პატიმარი, ეს ძალიან რთული ფსიქოლოგიური მომენტია. Უწმინდესის ლოცვა რო არ მოგხმარებოდა, მე და მაია საერთოდ ვერაფერს ვერ შევძლებდით. Პირველი რაც შემოგვითვალა, ილოცეთ იმ ადამიანებზე, რომელსაც თქვენ ზულხართ და რომელიც არიან თქვენი მაჭირვებლებიო და ჩვენ ერთი დღე არ გამოგვიტოვებია, რომ არ გველოცა მათთვის. Ჩვენ ოჯახს ელაპარაკობ, ყველას თავის დარდი და ყველა ცდილობს, რომ მაქსიმალურად აი იმის გარეშე, ნოსტალგიის გარეშე, რომ რაღაცნაირად თითქოს ცხოვრება მიდის. Ეს არის ცხოვრების იმიტაცია ცოტა. Და კიდე ცოტა იცით რა, ხალები ალბათ სახლობანასაც თამაშობენ. Ჭირდება ძალიან ცოტა ნივთები. Ჩაიდანი, რომლის უფლება გაქვს და პატარა ტოსტერი, პატარა. Აი ამ პატარა ტოსტერზე
ასეთი პატარა ტოსტერი არის 45 ლარი. ეს მაღაზიაში იყიდება იქა დაწესებულების. Და აი წარმოიდგინეთ ქალები თავთავიან კამერებში ამაზე ამზადებენ საჭმელს. Дила იწება ესე 10 საათზე აღებენ ოთახის კარებს და შესაბამისად შე და თან მინდა გითხრათ რომ ოთახის კარებს ზოგიერთი აღებს ისე უხმაუროთ რომ ეს რკინის ხმაური რომელიც ძალიან დამთრგუნველია რომ არ ჩაგეს მას და გამოდიხარ იმ წუთში იმიტომ რომ აი გამოსვლამდე ერთი სულიდან ამ პერიოდში მაია იწყებს მზადებას ჩვენი მეზობლებისთვის ხილის დაჭრილი ხილის და თლის ამ პლასტმასის დანით ვაშს და მე ძალიან სერიოზულად ვეჩქობებდი რომ კაცო გავიგე რომ ვაშლი უნდა მიართვა მაგრამ ხო შეიძლება თვითონ დაჭრიან ვაშს იმიტომ რომ ამისი მომს აი ძალიან რთულია ნუ მარიტას ვერ გაუკეთებ იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის რაღაცა და გადაულახავი მდგომარე მაგრამ მარტო ვაშს არა თუ კი რამე შეუძლია რომ გააფორმოს მიართვას ასე ამოვნოს და გააფუფუნოს. აი რაც როგორც შეუძლია. სანატრელი ხდება, ეხა ძალიან უხერხულია, მაგრამ ხალის აი ხალისთვის სანატრელია მაგალითად რა ვთქვა, ელემენტარული საცვალი. როგორი სანატრელია, იცით, შეუძლებელია, მიუღწეველია, მაგრამ ნუ რას იზამ. მე და მაია მოხდით ბავშვობაში, იმიტომ რომ ისე ესე იგი ერთმანეთს აღარ ვიცნობდით. აი ჩვენი ცხოვრება იყო ძალიან დატვირთული, სხვადასხვანაირად და ჩვენ ერთმანეთისთვის იმდენი რამე გქონდა გასაზიარებელი. რაღაც აი ხო არის რაღაცები რომ თითქოს ამ პერიოდში გაუგებრობებიც ბევრი დაგროვილი. ეს იყო შემიძლია ვთქვა, აი ესეთი 4 წელიწადი რომელზე და დედაჩემი ინატრებდა ჩვენ შორის ურთიერთობაზე. უცებ ვიგებ რომ ვახტანგი არის ძალიან ავად სასამართლოზე. მაშინ მე ვთქვი რომ ძალიან გთხოვთ იქნებ თუ შესაძლებელია რომ ორი კვირა გადადოთ დაკავება თქო. თხოვე, იმიტომ რომ ყდებოდა. ვიცოდი რომ ბოლო ჯერ ხედავდი და ვემშვიდობებოდი, არა იმიტომ რომ მივდიოდი საპატიმროში, არამედ იმიტომ რომ ვეღარ ნახავდი და აი აი ეს ამან ძალიან ეს ძალიან გამიჭირდა. და მე როდესაც ბუნებრივია გამიჭირდა, იმიტომ რომ მაიასთან შევდიოდი, აი ამ ინფორმაციით უნდა შემეგუებინა და რო შევედი მაიასთან ძალიან ისე შევეცადე რომ ბახოზე კაი რაღაცები არ მეთქვა. იმიტომ რომ რაღაცა უნდა დამეწყო ცოტა საყვედურები, რომ ცოტა მაია ვახოზე გაბრაზებული მაინც ყოფილიყო. მაია ვახოზე ვერ გავაბრაზე. მთელი ცხოვრება ვცდილობდი, რომ მეთქვა, რომ აი ვახომ ესე გააკეთა ვახომ ისე იმდენად, რომ მეგონა, რომ მაია რაღაც რეალობას არ უყურებს, მაგრამ იმდენად უყვარდათ ერთმანეთი, რომ ვერ გავაბრაზე ვახოზე და აი ასე მდგომარეობაში ზუსტად ჩემი შესვლიდან 10 დღეში ვახტანგი გარდაიცვალა. დრო დაეცადა 10 დღე. არ ვიცი რა იქნებოდა. აი ეს მომენტი თვითონ რაღაცნაირია. შენი ცხოვრების განაჩენი. ჩემი განაჩენის მოსმენის დროს ბახოს სიცოცხლის განაჩენი იყო გამოტანილი. ამიტომ აი ეს წუთები მახსოვს ერთადერთი რამ, ჩემი ადვოკატი მამუკა ჭაბაშვილი მომიბრუნდა და მითხრა რომ თუ ნებას მომცემ დაქტოვებ და მეო ამის მოსმენაო არ შემიძლიაო, რაც ახლა იქნებაო და შევეცადე. დარბაში ისხდნენ ნინოს მეგობრები და ჩემი მეგობრები, ოღონდაც ჩემი ექიმი მეგობრები, რომლებისთვისაც იცით ეს იყო ეს თელი ჩემი შემდეგი ცხოვრება იყო სრულიად წარმოუდგენელი. სხვა ოპერა იყო აბსოლუტურად. როდესაც აკეთებ და აშენებ და ასრულებ და ბედნიერი ადამიანების მადლობას იღებ, ეს არის ბედნიერება და უცებ ერთჩვენიერ დღეს აი ჩამოიქცა ყველაფერი. არ მინდა ეხა ეს რაღაცა თავი ვინმე შევაცოდო, მაგრამ ძალიან ბევრჯერ მიფიქრია თვითმკვლელობაზე, ძალიან ბევრჯერ. ვაპატიეთ ხახნო თუ კი შეგიძლიათ, იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ჩვენ ერთი დღე არ გაგვიხარია ისე, რომ არ გვეფიქროს იმაზე, რომ როგორ გადავწყვიტოთ ყველანაირად და ჩვენთვის აი საპატიმროში ყოფნა ამიტომ ის კი არ იყო სასჯელი. ჩვენ მიგვაჩნდა რომ ეს არის მისია, რომ ჩვენ თუ აქა ვართ, ეთყობა გარეთ უფრო კარგად ეცდებიან კიდე რომ ეს პრობლემა დასრულდეს.
Исрац განხორციელდა მაიას მიმართ, მოდი ესე ვიტყვი. Имитор 5-7 დაუმთავრებელი მშენებლობა თბილისში. Ბევრს არ გავაგრძელებ, მაგრამ ძალიან შერჩევითი სამართალი. Მეც არაფერს არ ვიტყვი. Ქვეყანა მომენატრა უსაზღოდ. Თები მომენატრა არანორმალურად, ტყე მომენატრა და ადამიანებს აღარ ვლაპარაკობ. Ესე იგი, მინდა რომ გამოვხატო ეს, რომ ისე ძალიან მიყვარს ადამიანები. Шენი ჯვარი უნდა ტვირთო თუ გინდა რომ მართლა გაუძლო იმას რომ შეძლო ამითი აი ამ მაქსიმალური სიჩუმით საქმის გაკეთება.